ტრაგედია. ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემა. მოგესალმებით მეგობრებო, საზოგადოებრივი რადიო წარმოგიდგენთ პროგრამა კოლექციას. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, ჩვენი ხილვა შეგიძლიათ რადიო 1.gz-ზე და შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ, ტელეფონებზე უნდა მოგვიანებით შეგახსენებთ. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონი ზაზა მარჯანიშვილი, ჩვენ თანამედროვე კომპოზიტორი, პიანისტი, მუსიკოსად წარმოადგენდა, ასე მოკლედ მითხრა. ზაზა მარჯანიშვილი ამერიკის კომპოზიტორთა კავშირის წევრია 1997 წლიდან. მოგეხსენებათ, არაერთი საინტერესო პროექტი აქვს ზაზას და ყოველთვის მინდა ხოლმე რომ მოვიწვიო, თქვენც მოგასმენინოთ მისი მუსიკა. შესაძლოა იცნობ და მელოდიებს, შესაძლოა პირველად მოისმენთ. გვაინტერესებს თქვენი აზრი, მოსაზრება. გვაინტერესებს თუ იცით ეს მუსიკოსი, რომელიც რამდენი ხანი იყავი ზაზა. მოგესალმები ზაზა თავდაპირველად. გამარჯობა და დიდი მადლობა მოწვევისათვის სტუდიაში. საკმაოდ დიდი ხანი იყო ზაზა წასული საქართველოდან, ხო? რამდენი წელი? ბევრი. არ შემიშალ 17-18. შემდეგ დაბრუნდა და იცით ყოველთვის, როდესაც საინტერესო ადამიანები მიხვდება და ყოველთვის მინდა რომ კოლექციაში მოვიწვიო. იმისათვის რომ მოვიწვიო ამ გადაცემაში, უნდა ქონდეთ მათ შესაბამისი კოლექციები. აღმოჩნდა რომ ზაზას დახვდა ოჯახში კოლექცია, თავათაც აგროვებდა, ამაზე თავათ ისაუბრებს. მე დღეს მინდა წარვადგინო მისი ვაჟიც, ბატონი გუგა. გამარჯობათ, მოგესალმებით. ერთი რაც დღეს დანამდვილებით, ვიცი, ზაზას არაერთი გადაცემა ალბათ უკვე მომზადებული ტელეში, რადიოში, მაგრამ გუგასთან ერთად ეს პირველი გადაცემა. კი, პირველი. აი პირველობა დავი ჩემე. 2 2 40 91 92 2 40 92 92. გადაცემის მომზადებისას ჩვენ რას ეკვირველია, მომზადეთ მუსიკალური მასალა. აქ მხოლოდ ზაზა თქვენი მუსიკა აღწერდება. და მე მიხარია რომ იქნება მარტო ზაზა მარჯანიშვილის მუსიკა და დასაწყისისთვის შევარჩიეთ ერთი ვიდეო ჩანაწერი. ვიდეოს მოვამზადებ, ორი სიტყვა უთხრათ მსმენელებს, რომელი წლის ჩანაწერია ეს და რა სრულდება. ეს თუ არ ვცდები არის 2 წლის წინ ჩაწერილი ცოცხალი შესრულება კონცერტი იმ დროისათვის თეატრი ფაბრიკა თუ გახსოვთ, იყო ასეთი. შემდგომში როგორც გავიგე დახურულა სამწუხაროდ და არის ძალიან ისე უცნაური ატმოსფერო აკეთიკიდან ორივე მხრიდან ხალხი მსმენელი ზის და მუსიკოსი არის შუაში სცენაზე. და რომ დავინახე ეს ადგილი, ძალიან მოინდომე რომ ყოფილიყო ჩემი კონცერტი აქ და პრინციპში შეიძლება ითქვას რომ ვიყავი პირველი მუსიკოსი ვინც კონცერტი გამართა ამ დარბაზში. და ეს ვიდეო არის უკვე ეთერში. ხო, და თვითონ ეს კომპოზიცია არის დაწერილი სპექტაკლისათვის, კონკია, რომელიც დაედგა ამერიკის შეერთებულ შტატებში და შემდეგ რაღაც მომეწონა და ცოტა განვავრცე მუსიკალურად.
ესე დასრულდა ეს კომპოზიცია. როდესაც ახლა უყურებდი ამ ჩანაწერს, რა შეგრძნება აყოლთის მაინტერესებს ხოლმე. შედგა კონცერტი. რა, თითქოს შედგა ამ შემთხვევაში. მომილოცეს. ძალიან კარგია ეს, შეიძლება ხდება ხოლმე, მინდა გითხრა ჩვენში აქ. კი, და ძალიან საინტერესო და ჩემთვის ფაქტიურად იმდენად უცნაური იყო, რომ ვერაზოს წარმოვიდგენდი, როცა კონცერტი დამთავრდა და უცებ სცენაზე უცებ ვიხილე, გიაყანჩელი ამოვიდა თავის სურვილით და ესეთი ორი კარგი სიტყვა გვითხრა ისეთი, რომელიც ალბათ მე წლების განმავლობაში მეყოფა იმისათვის, რომ დიდი შეფასება უდავთ. კი, პროგრამა კოლექციაში ვიმყოფებით და დავიწყოთ საუბარი ჯერ კოლექციებზე, იმიტომ რომ ჩვენი სმენელი იტყვის ახლა ნეტა რა კოლექციები აქვს ზაზა მარჯანიშვილს. კოლექციები დაგხვდა ხო ზაზა ოჯახში? დაგხვდა კი, ბებიას ჰქონდა საოცარი კოლექცია, ორი დიდი ალბომისა, ერთი იყო ფულის მონეტების, არა ქაღალდის, ხო, ქაღალდის ფულის კოლექცია და მე მახსოვს, რომ ყველაზე ძველი იყო თვარშები მეჩვენეთ საუკუნის. იქ იყო ქართული ფული, იყო ჩერვონცები ძველი, იქ იყო გერმანული, სხვა. კი, სულ და ყოველთვის აღმდე ასე ვარ, რომ ყველაფერი ძველი მიყვარს რა, მანქანა ვიც სიძველე მიყვარს, ბიბლიოთეკის სუნი მიყვარს და ინტერნეტი მაჩვენებელი ამ სიძველეს რა მიყვარს, ის ახლა ძლივ შემორჩენილი თბილისში ძველი უბნები, რომელსაც სამწუხაროდ ჩემი აზრით დიდი დრო აღარ უწერია და აი რა ვიცი, მეორე ალბომი იყო მარკების, მახსოვს საფოსტო მარკების, მარკა არის ხო ქართულადაც ალბათ, ხო მარკა არის, ხო თავად შენ არ დაუმატე მარკა? ბატონო, მარკები არ დაუმატე? არა, მე ძალიან პატარა ვიყავი მაშინ და მე ძალიან დაამახსოვრდა და ცოტა დამსრგუნა კიდეც, დავინახე რამდენიმე ჰიტლერის марка. Ух. То этоба винме, вткват მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ჩამოსული, вткват მებრძოლის მიერ ჩამოტანილი და შემდგომში შეძენილი იყო ეს კოლექცია და შემდეგ მე უკვე ჯარში წავედი და ჯარის პერიოდში ბებია გარდაიცვალა და რომ ჩამოვედი ფაქტობრივად დაკარგული დაგვდა ეს კოლექცია. ამ შემთხვევაში კოლექციები, რომლებიც აღარ არის. ხო, რომელიც აღარ არის. და რომელიც კვალიც არ არის. კი, და არც მინახავს იმის შემდეგ. ყოველთვის მქონდა სიყვარული ზიპოების, ზიპოს სანთებელის, სანთებელის. მაშინაც ჩემი ბავშვობის დროს იყო. ჩემი ბავშვობის დროს იყო საბჭოთა ვარიანტი, ფაქტობრივად ზიპოს შესაძლებლობის 1.7% მქონე. საჩულოდ ზეზე. რუსული სანთებელები, რომელიც უცნაურად იხსნებოდა, ესე შუაში უნდა დაგეჭირა და ცხარე მხარე გაიხსნებოდა და ბენზინზე მუშაობდა. მუშაობდა არა, უნდა ემუშავა წესით, მაგრამ ვერ მუშაობდა კარგად. და შემდეგ ამერიკაში რო წავედი, ეს მონატრებული იმას, რომ ძალიან მინდოდა ყოველთვის მქონოდა ზიპო. მაშინ ვიყიდა და მე დავიწყე გროვება და მეგობრებმაც რამდენიმე მაჩვქეს მაქვს, ერთი ძალიან დიდი არის ზიპოს, ესე იგი შექმნილი არის სამაგიდე ზიპო არის, ყველაფერი ზუსტად იგივე არის, ხო სიგარეტი რომ მოწიო, ხო მაგიდაზე, ხო და დიდი არის ეს, დაახლოებით 20 სანტიმეტრი იქნება სიმაღლეში და რა ვიცი, ზიპოისტი ვარ. ჩამოიტანე ეს კოლექცია თუ დატო თუ ესეც დაიშვა? არა, მაქვს რამდენიმე საინტერესო, რომელიც ახლა გავყვით ცოტა ხნის წინ ჩემი ამერიკელი მეგობრის მეჯვარე, რომელიც ქართველი წყვილი მოიყვანა და
თაფლობის თვის შემდეგ ამერიკიდან დაბრუნდა და მაჩუკა 1936-37 წლის მოდელი ახალ-ახალი ზიპო, რომელიც პირველი მე გავხსენია. მაგას ეხა კოლექციური ღირებულებაც ექნება. თუ შეხვედი ინტერნეტში, დავინტერესდები და მე დაგირეკავ გეტყვი ზიპო სამბავს. საინტერესო ის არის. მაგრამ რა შეეხება თავარ კოლექციას შემს, რომელიც ყველაზე უფრო აუ ჩემ ცხოვრებას თან გაყვება და ყოველთვის თკვილ მოგონებებად გაყვება, ეს იყო ბიტლსის სურათების კოლექცია. აა შემიძლია დავიკვეხნო, რომ მე ბევრ ბიტლომანთან ყოფილვარ სახლში, მაგრამ ამდენი სურათი არავისთან არ მინახავს და შემდეგ ვისწავლე ესეთი გიხრათ მონტაჟი, აი ამ ამას გულისხმობ, აი ამ სურათს. არა, არა, ეს შემდეგში უკვე. როგორ გითხრათ ეს? კეთილი ტყუილი. აჰა. და ეჩემს ეგზავნებოდი ბაზარში. როცა მიდიოდა დასასვლელი ყო ბაზარში რატყოდი და დედამ წავალ შენს მაგივრად დეზერტირების ბაზარში, მაშინ მე კლარაცეთკიზე ვცხოვრობდი, იმ დროიდან კლარაცეთკიზე წინამძღვრიშვილის ქუჩაზე და ახლოს იყო და ტრავაის მეშვეობით ვივიდოდი სამგაჩერებაში და ზუსტად მახსოვდა, სადაც წვანილი იყიდებოდა, გვერდზე იყო პატარა მაღაზია, ესე ჯიხურივით იყო იქ და იქ შევდიოდი და ყიდულობდი ბიტლსის ფოტოების ასლებს. თუ მქონდა კარგი ნავაჭრი დღე, შემორჩენილი მქონდა რამდენიმე კაპიკი ხურდა და შემეძლო მეყიდა რამდენიმე სურათი და მე მუცელში ჩავიდებდი ხოლმე ასე პატარა. მალავდი ხო? მალავდი და დედაჩემი ვერ ხვდებოდი, ვერაფრით, რატო ივსებოდა ჩემი კედელი ბიტლსის სურათებით რა და ბოლოს ფაქტიურად აღარ იყო ადგილი რა. იმდენი სურათი. ეხლა წერეს ეს სურათები თუ თენდეთელი. რა ნაწილი მაქვს დარჩენილი რა. მე იმდენად რამდენად დიდხანს აღარ ვიყავი საქართველოში. თან სურათიდან ასლი უკვე. კი კი კი, ყიტლება, ბუჭდება. ამ სურათზეც გითხარი. ხო, ეს აუსა ნოსტალგია. ეს ახალგაკეთებული. ხო, ეს არის არა, ამერიკაში არ გააკეთებული, შედარებით რა თქმა უნდა, ახლა. ვის მაგივრად ახლა ჩასმული? რინგოს. რინგოს. ხო, იმიტომ რომ მე 83 წლიდან უკრავდი ჩემს მეგობრებთან ერთად. 50-14 სკოლელები იყვნენ ისინი და უკრავდით ბიტლს და მაშინ მე უკრავდი გასართობ საკრავებს. აი ეს ერთი კომპოზიცია ჟღერს, რომელიც მეგონი ძალიან პოპულარულია უკვე და ჩვენი მსმენელი იცნობს ამ მელოდიას. მოგესმენთ. დიდი ამ კომპოზიციაზე. ეს უკვე თბილისში რომ დაბრუნდი, მე დაიწერა ეს ამერიკის პერიოდის არის. დაიწერა, გათქვით, სან-ფრანცისკოში დაიწერა. 2007 წლის ბოლოს. და ვიყავი სტუმრად დათო ჭილაშვილთან, აი ჩემი პერიოდის და ჩემზე უფროსი პერიოდის თაობას კარგად ახსოვს, ჯგუფი ჯუკბოქსი. რომელიც იყო ერთ-ერთი ნახევრად არალეგალური ფაქტიურად ჯგუფი, რომელიც არიღებდა
ვიდეოებს გორგასალის ეგლთან და მაინც და მაინც ისეთი პარტიაზე აღბეროდა სიმღერებს. და ეს იყო ჯგუფი, რომელიც უკრავდა ბიტლსის და ბიტლსის ტიპის მუსიკას და ტუპები იყვნენ დათო და გოგი ჭილაშვილები. გოგი დღესაც კომპოზიტორობს და ორივე პრინციპში ორივე მუსიკაში არის. დათო სან-ფრანცისკოში ცხოვრობს, გოგი აქ არის, თბილისში არის და ერთხელ შევესწარეს ეს სცენას, რომ თან ტყუპები ძალიან გვანან ერთმანეთს და ყოველთვის ტყუპები რაღაც სულ მეცინება ხოლმე ტყუპებს რო უყურებ. სიხარულით რა თქმა უნდა და არა ეს დაცინვით, არა უბრალოდ მომწონს რა ეს. და უცებ Skype-ში შემოვიდა გოგი და უცებ დათოსაც შევხედე, გოგისაც შევხედე იქ Skype-ზე და ამიტყდა სიცილი და უცებ წამოვიდა ეს მელოდია და დავარქვი ჭილები. იმიტომ რომ ერთმანეთს ეძახიან ჭილებს. სახელებით არ მიმართავენ ერთმანეთს. ჩვენ რადიოს ფენელი დაგვიკავშირდა. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. აღარელი ბრძანდებით და დიდი მადლობა ამ საუკეთესო სტუმრის მოწვევისათვის და ალბათ ამ დაგვარებს ხილათ მოგასმენეთ, სულ დავდებთ თქვენს გადაცემებს, რომ არ გამომრჩეს მეტი. ძალიან დიდი მადლობა. ამაზე რომ არ შეგაწუხოთ, რა მაინტერესებს თითის თქვენი პრობლემა არ არის, მაგრამ ხშირად გესმის რადიო მუზა ასეთი გადაცემა, ალბათ იცით თქვენ, ხო? არა, ჩვენთან ასეთი აა რადიო სადგური მოსა დიახ ახლა რა შესაძლებელი ძალიან მონატრებული ვართ კლასიკურ მუსიკას ამაში დაგვეწმუნებით იმიტომ რომ ყველა საკვარგ საშუალება რომ აი ხშირად დაახშირდა საერთოდ დავესწრო და არა და ვისაც ძალიან გვიყვარდა მუსიკა და ძალიან ხანდახან მოვისმენთ ხოლმე მუზაში ისეთ მუსიკას რომ ვიცი რა იყო როგორ მაგრამ აღარ მახსოვს რა საკეთია თქვენი სახელი მითხარით მე ნაზიმ ხია ქავტონო ნაზიმ ერთერთი დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ დღეს როგორც კლასიკური მუსიკის მოყვარულმა და ეს მე მგონი დიდი კომპლიმენტია ზაზას მუსიკისთვის და ორ ინფორმაციას მოგაწვდით ყოველ სამშაბათს პირველ საათზე ჩვენი ეთერი დგადის კლასიკის საათი ეს ვიცი ა თქვენ დაგდებთ ყოველთვის და გვიან ღამით კლასიკურ მუსიკას თავაზობთ ხოლმე სმენელებს ისე გავითვალისწინებთ თქვენს სურვილს ძალიან დიდი მადლობა იქნება თვითონ ამ მუზასთან როგორმე რაღაცა მიაწინო თქვა თქვენ როგორც მუსიკოსმა იმათაც ახანდახან გამოაცხადონ ესა და ეს მუსიკა რა არის ან რა ოპერებიდან არის იმიტომ რომ გასაგებია და კიდევ კლასიკური მუსიკა არ მიწყინოს ჩემო კოლეგებმა არაერთი გადაცემა მხოლოდ ოპერა არის ჩვენს ეთერში დიდი მადლობა დიდი მადლობა გავითვალისწინეთ მადლობა თქვენი არსებობისაც და ძალიან ხშირად გაწუხებთ ხოლმე დაწუხებს საერთოდ თქვენს გადაცემას და დაგდებთ ყოველთვის დაგდებთ დიდი მადლობა მადლობა თქვენს სტუმარს კარგად ჩვენი გადაცემა გრძელდება, მეგობრებო და ახლა ერთ ანონსს შემოგთავაზებთ. საზოგადოებრივი რადიო გთავაზობთ. ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემას კოლექცია. ეს არის თემატურად გაერთიანებული საგნები, რომლებსაც როგორც წესი ისტორიული მნიშვნელობა აქვს. თუმცა ჩვენ კოლექციასთან დაკავშირებული ადამიანური ისტორიები გვაინტერესებს. კვირას 16 საათსა და 10 წუთზე და 23 საათსა და 10 წუთზე კოლექცია FM 104-ზე დღეს პროგრამის სტუმარი არის მუსიკოსი ზაზა მარჯანიშვილი და მისი ვაჟი გუგა ეს ერთობლივი გადაცემა პირველია ზაზას შემოქმედებით ცხოვრებაში. შვილთან ერთად ის არც ერთ გადაცემაში არ ყოფილა. ხო ხედავ როგორ ვიჩემებ პირველობას ზაზას. ახლა ერთი კომპოზიცია ჟღერს, ორი სიტყვით უთხრათ ეს. ცოტა უწევთ კომპოზიციას თუ შეიძლება. და ტანგო შენთვის. იცანი. მეცნა. მეცნა ხო? ეს არის ჩემი ალბომიდან, რომელიც გამოვიდა 2010 წელს ახალ ორლეანში. და ალბათ მე ტანგო ძალიან მეყვარს, ყოველთვის მეყვარდა და მე ფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე დელიკატური მუსიკა არის და შევეცადე ამ ჟანრში კეცადე ხო მეცადე ჩემი თავი და ხშირად წერ ხოლმე ტანგოს თუ ეს ერთადერთი არა ბაჭო ძალიან ხო ბევრჯერ მომიწია ალბათ ყობა არ ვიცი ხა რამდენად გამომდის მაგრამ ძალიან კი მეყვარს ტანგო და ხშირად
თქვა თეატრის მუსიკისთვის, კინო მუსიკისთვის, ყველჯერ დამწერე ამ ჟანრში. ესე საინტერესო და ამბობ, მე არავარ ჯაზმენი, მე მუსიკოსი ვარო და ჩვენ როდესაც ვისაუბრებთ კინოფილმებისთვის, რომ წერდი მუსიკას და წერ, იქაც თქვი ერთ-ერთ სტატიაში ამოვიკითხე, რომ კინოსთვის რო დაწერო, ყველა სტილის მუსიკა უნდა შეისწავლო. კი, კი, ძალიან რთული, ერთ-ერთი ყველაზე რთული პროფესია არის კინოსთვის. კი, კინოსთვის დაწერა მუსიკის, იმიტომ რომ ფილმს რა დაჭირდება, შეიძლება უცებ დაჭირდეს რეგე, უცებ დაჭირდეს კლასიკა, უცებ დაჭირდეს აბსოლუტურად ატონალური მუსიკა. კი, გეტახვები, მაგრამ იცი მე ვფიქრობ, ყველაზე რთული შენის პროექტი გაქვს წინ, რომელიც აი მაისში შედგება და რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ. ჩემი აზრით ეს ძალიან რთული და ეს ძალიან თამამი ნაბიჯია. მოვისმინოთ ტანგო, ზაზა მარჯანიშვილი ავტორი და შემსრულებელი, ხო, აკრაზე უკრავ. კლავიშებია. თუ კლავიშებზე და მელოდიკა ესეთი ინსტრუმენტი არის. ხოლუსმენთ და თან ვათვალიერებთ სურათის ფოტო ალბომიდან და თქვათ ძალიან საინტერესო შეხვედრები ქონდა და გაგიმართლა მე ვფიქრობ როგორც მუსიკოს ამერიკაში ხომ? კი. ლეგენდარულ მუსიკოსებს შეხვდი? კი, და ეს არის თვითონ მუსიკოსების კეთილგანწყობა ერთმანეთს მიმართ. აი მაგაში გამიმართლა მე ბრასტ სამწუხაროდ ჩვენთან. როგორ არ არის და არ არის ჩვენთანაც არის. იქნება, იქნება. ხო, არ გამოცანეთ რა. მოდი უთხრათ ახლა ვისთან არის. აი ეს კონცერტი სრულად ახალგაზრდა არის. ეს არის სოლო კონცერტი, არა ახალგაზრდა არ ვარ, გამხდარიო. გამხდარი. ეს ვისთან ხარ? ეს არის ჯო სემპლ, რომელიც ძალიან ხშირად მოდიოდა ხოლმე ჩემს კონცერტებზე და რამდენიმეჯერ 4 ხელში გვაქვს დაკრული. ეს არის რალფ ჯონსონი, ერთ-ერთი დამფუძნებელი Earth and Fire-ის დედამიწა ქარიცებს. კი, ჯგუფი ვიცით, იყო საერთოდ საბჭოთა კავშირის დროს. ასევე კონცერტის შემდეგ შევხვდით ერთმანეთს და შემდეგ მიმოწერაც ჰქონდა სატელეფონო საუბრებიც და აუ ზეთ ხალ გერმანიას დამირეკეს და მე დღემდე მგონია რომ ეს იყო რაღაც უცნაური გაშაყირება ჩემი უკაცრავად პასუხია და იმიტომ რომ ასეთ გიგანტებს ასეთი თამდაბლობა არ ვიცი მე მგონი გიგანტებს შევიეთ და თამდაბლობა კი ხო ეს არის ვიქტორ ბეილი ცნობილი ბასისტი რომელმაც პირველად თავი გამოიჩინა 83 წელს Weather Report-ის ალბომში. ფაქტურად ეს იყო ერთ-ერთი კაცი იმ პერიოდში, რომელმაც ნაწილობრივ მაინც შეცვალა ჯაკო პასტორიუსი. ეს არის ძალიან საინტერესო რეპეტიციის პერიოდი არის. ყველა არის ბრაზილიელი და მე ვარ პრეხანოველი. ხო. ხო და ყველა კარგი მუსიკოსი. კი, კი, კი. ა ყველა კარგი მუსიკოსი ამ სურათზე კი, კი. კი, ხო. ანუ პროფესიონალი თავის საქმეს. ხო, დაგხვდენი ყველა კარგი მუსიკოსი. ანუ მე გამიმართლა ისე რა ვიცი. ჩვენს მენელი გველოდება და შემდეგ განგაკვდეთ ეს ფოტოკოლაჟი დიახ გისმენთ თქვენ პირდაპირ
საპირეთეში ხართ? აიო, სულიერ საქართველოს მსმენელთათვის სულიერების ტაძარ რადიოს გესალმები. დიდი მადლობა. კირფასო ვაილი, გესალმები. სიყვარულით ასეთი გადაცემები გვაქვს. თქვენ საპატიო სტუმარს, თქვენმა ტანგომ გადამიყვანა სოხუმში და ზღვის ტალღების ხმაური და ზღვის ტალღები მომაგონა. ვალი, ძირფასო. გესალმები გემარი სახელი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა რომ გვისმენთ. დიდი მადლობა. ეს ჩვენი კოლეგა იყო ესეთი დიმალ მელქაძე და მისი მეუღლე. და სიტყვას რომ აი ამ სოხუმს რომ ვიგებ აი ბურძგლას მე პირადად მადლობასაც ვერომბობ, არ ვიცი რა ვთქვა და ერთ-ერთი რასაც უსურვებ ქალბატონს მალე თავად ენახოს მშვიდ გარემოში სოხუმის ზღვა. და დაუბრუნდეთ ამ მუსიკოსებს, რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა რომ აი ეს მუსიკოსი პერმეთინი არის ალბათ ყველაზე გავლენიანი ჩემ შემოქმედებაში, არა ქართველი მუსიკოსი, იმიტომ რომ ქართველი გავლენიანი მუსიკოსები ძღავს. ქართული ბლოკი შემდეგისთვის აქ გამზადებული გვაქვს. და ძალიან ბევრი რამ ვისწავლე მისი შემოქმედებიდან და ნაცი მე შემთხვევაში შევხვდი ბოლოს და ბოლოს და გავიცანი საოცარი, ასევე თამდაბალი ადამიანი ძალიან. ახლა თუ გაქვს კავშირი? ახლა შენელდა დიახ, იმიტომ რომ ავწლოვანებოდ თავისა შეობა. ვისი წლოვანება ზაზა? მისი თუ? ჩემი. თუ ჩემი? ჩემი, ჩემი. ჩემი უფრო. ეს არის ერთ-ერთი კონცერტი, არის ესეთი ალესა აფა მომღერალი, პრიად ცნობილი და პოპულარული ლოს-ანჯელესში. და იქ გავაკეთეთ ესეთი ტრიო. შევქმენით ტრიო და ერთ-ერთი კონცერტის შემდეგ მოდი სურათი გადავიღო და უცებ გადავიღეთ სურათი ესე. ეს არის ჰერბი ჰენკოკის, ჰერბი ჰენკოკთან ერთად პირველი შეხვედრა. აქტუალურია ჰენკოკი. ზაზაზე არაფერს არ ვარ. ჰენკოკი არის, ეს არის მე რო განახეთ სულ ბრაზილიელები რო არიან რეპეტიციის. აი ზუსტად მაგ კონცერტის ის უმზადებოდით რამეთუ ჩანაწერის შემდეგ. აირჩია რომ სამდღიანი ფესტივალი რომელიც მან და ვეინ შორტერმა ერთად გააკეთეს ჩაატარეს, აირჩია ჩვენი ჯგუფი როგორც დამწყებ და გამხსნელ და დამხურავ ჯგუფად. დიდი პატივია კი ჩვენთვის. ძალიან დიდი მუსიკოსია. კი. არტურო სანდოვალი, რომლის რომელზეც ფილმიც გადაიღეს და თუ არ ვსწრებდი როლს ასრულებს ენდი გარსია. რთული ცხოვრების მქონე კუბელი მუსიკოსი. რა გითხრა? ა? რა გითხრა, ეს კონცერტი თუ ჩაწერის დროს არის, აი რითი ხიბლებიან ხოლმე, როდესაც შენს მუსიკას ახალს რაღაცას იღებენ იმპულს თუ რა ხდება ხოლმე, აი ამ დიდი მუსიკოსების რეაქცია მაინტერესებს ზაზა. თუ გინდა ისეთი მე ჰერბი ჰენკოკს რომ უთხარი, არც კი მახსოვს რა რა ფრაზა უთხარი, მაგრამ ისეთი აქტუალური ვიყავი რომ სათვალეები ეს აიწია და ცრემლი მოიწმინდა, ეს მახსოვს. აჰა. მისთვის ეს არის საოცარი რამ. ეს არტურო სანდოვალი ცოტა ისეთი უცნაური კაცი არის და ეს მოვიდა და გეტყობა რომ არ ხარ ამერიკელი, ყურში მეტრო თავისი კუბური აქცენტით რა და მე გული გამისკდა უცებ რა. ხო და ავხედა და რატომ ეთქი და საინტერესოდ უკრავ. მე მგონი ჩვენ მეტი ვერაფერი ვერ შევკრიბეთ. ძალიან წირია ოდენობა იმისი. სურათების, გიყვარს სურათების გადაღება? გააჩნია წონა, სიცით. აჰა, ახლა როგორი წონა გვაქვს? ძალზე მოჭირდება. რა ვიცი, მე მგონი კარგია, მეც არ მეყვარს სურათების გადაღება, მაგრამ ოდესაც აი გადაცემას დაჭირდა და ისტორიას, შენი შემოქმედებით ისტორიას, ეს საჭირო მომენტებია და ალბათ საჭირო არის. და ეხლა ჟღერს კვლავ ზაზა მარტინიშვილის კომპოზიცია, რომელსაც ჰქვია აფროსნობა სიყვარულში. და შეიქმნა ახალ ორლეანში.
მეგონი ამერიკული სტილი იგრძნობა, ხო? კი, კი. კი. თან ალბათ კინოში მუშაობაც კინო მუსიკაზე მუშაობაც რაღაც დავიდა ასე ჩემს. რამდენი ფილმი გაიფორმე? საუნდტრეკი ქვია. ძალიან ბევრი, იცით, ჩვენ იქ სხვანაირი სისტემა არის, ეს არის მთელი ქარხანა. და შემოდის ფილმი, ეს არის გასაკეთებელი. ხანდახან შემოდის ფილმი, რომლის სახელიც არ უცით, ისა რეჟისორიც არ უცით და ვიცით ეპიზოდი და როგორ რა უნდა გავაკეთოთ, ანუ რა ემოცია უნდა წამოწიოთ წინ, ეს იქნება და ამფრუნველი, ეს იქნება სასაცილო, ეს იქნება და ესეთი ძალიან საინტერესოა. ლეხანოვილი ძაზე ჩადის და ჰოლივუდში ფილმების მუსიკას წერს. ეს ასე მარტივი არ უნდა იყოს, ხომ ზაზე? არა. ეს გზა საკმაოდ რთულია. კი, კი, საერთოდ ჰოლივუდში მუშაობა და ჰოლივუდელისთვისაც რთული არის. და ასე და ისევ და ისევ ვიტყვი, რომ გამიმართლა ალბათ. ქართული ფილმებისთვისაც კი მუსიკა. კი, მაქვს ტირია ჩემი ქართულ ფილმში მუშაობა. თუმცა მაქვს შემოთავაზები და ალბათ იმედია მარა გავაკეთებ საინტერესო რაღაცებს. მოდი ახლა გავხსნათ მეორე ფოტო ალბომი უკვე აქ საქართველოში. 2012 წელს უკვე ჩამოდიხარ საქართველოში. ხوره პირებს ასმას. ნუ თუ წავალ ალბათ 20 თვით მხოლოდ. ალბომის ჩასაწერად და მე ჩამოვალ ისე. და მე ის მომეწონა რომ შენახში ქმენი ის მყუდრო კუთხე, სალონია ეს თუ კაფეა ეს. და ხო. და როგორ დავარქვა? არ ვიცი, ზედა თვითონ მუსიკოს შეუძლია მოვიდეს თავის შემოქმედებას წარადგინოს. აი ეს მყუდრო ატმოსფერო თბილისს აკლდა ჩემი ახალგაზრდობის დროსაც. და ახლა ალბათ არის, მაგრამ კარგია მაინც ეს. თვითონ მინდოდა რომ სმენელებს და მაყურებლებს ენახათ აი ეს ატმოსფერო. რუსეთი ხარ მოაწყო დიზაინი ეს ჩვენი არის მე და მარიკონას რა თქმა უნდა დავაკითხეთ ჩვენს მეგობრებს საალზენ ფატრებს ეს პლაკატი ზაზანოვა ტრამვაიზე თუ კონკაზე ძალიან რუსეთი თან თბილისურიც არის და თან ნიუ-ორლეანური ის არის სალონ რესტორანი შეიძლება ასე ითქვას დღემდე ვფიქრობთ სტატუსს ჩვენი ადგილის სტატუსზე მეტყვი რომ აქ გამოფენა გაყიდოების არის ქართველი ფატრების სურათებიც ეს რეგისტრირებულია როგორც ამერიკული ადგილი და სამზარეულოდ შესაბამისად გვაქვს ნიუ-ორლეანური რომელიც არის ძალიან პოპულარული და ხშირად იაპონიიდანაც კი ჩამოდიან იმისათვის რომ დააგემონონ კრიოლ კეიჯენური სამზარეულო და მე მოხარული ვარ რომ აი ეს კულტურა გადმოვიტანოთ თბილისში შეიძლება ითქვას აი მონატრების ნიადაგზე და ჩვენ ასევე ვიცავთ საერთაშორისო სტანდარტებს აი როგორც არის თქვათ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებისათვის შეუძლია მოვიდეს ხომ? ხო, შემოვიდეს თვითონ კარის სიგანე რომ არ შეუშალოს ხელი ბორბლებიანი სკამისთვის, ასევე გვაქვს არამწეულთა სექცია, გვაქვს 7 დღე მუსიკა, მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი გასაჭირი აქვს ლარს, მაინც მუსიკოსებს ვერ ვალატობთ და 7 დღე გვაქვს მუსიკა და 7 დღე სხვადასხვა ჟანრი გვაქვს ასევე. ეს არის ჯაზ კლუბი, ეს არის მუსიკის ფაქტიურად სახლი. და ვერკაი სახელი და არქი მუსიკის სახლი, კი, ნამდვილად გეთანხმები, არერთი მუსიკოსია აქ ნამყოფი და აი მივატიქით. ეხლა ერთ ძალიან საინტერესო სურათს თუ გინდა ჯერ მუსიკოსებზე ვთქვა, ვინ მოასწრო და ვინ იყო ამ სალონში შენთან? ზაზანოვა ქვია, ხო? კი, ზაზანოვა. ვიცით, ხო? ყველა ნამდვილი მუსიკოსი ვინც საქართველოში არის, ხო? საქართველოში მუსიკაზე უფრო მეც ფიქრობს, ვიდრე ვთქვა თავის თვით რეკლამაზე, ყველას აქვს შესრულებული თუ ყველა გამოსული არის ჩვენ სცენაზე.
ყოველ საღამოს გიწევს შენც დაკვრა თუ არა? არა, მაგრამ ყოფნაკიო. ყოფნაკიო. და მე სულ მაინტერესებს მათთან, როდესაც უკრავა ეს მუსიცირების პროცესი. თან ახლა ვერ ვითვენ და უცებ აღვდგავ, ხო რა, გაჩნია როგორ სიტუაცია არის და ჩვენს მენელი ყავს ხაზზე და შემდეგ აი ამ გიგანტურ პროექტზე ვისაუბროთ, რომელიც ახლა მუშაობის პროცესია. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, ახალგაზრდა. გამარჯობათ. ხო ხარ, кай ხასიათზე? დიდი მადლობთ. ისეთი რესტორანი დაასახელე შეიძლება კაცი მუსიკასთან ერთად. მე მაინტერესებს მაგეთი რამე და ეს სადაც ყველი რესტორანი რო ჩვენი რესტორანი არის თბილისში ბატონო და მე მართალია ახალგაზრდების კატეგორიაში არ გავდივარ, მაგრამ ის მოგესალმები, თქვენი სახელი თუ შეიძლება? სახელი? თქვენი სახელი თუ შეიძლება, როგორ მოგმართოთ? ნოდარი მქვია. ბატონოდარ, თქვენ იცნობდით ზაზა მარჯანიშვილის მუსიკას თუ პირველად დღეს გაიგეთ? ისა? ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ზაზა ოპერასთან არის ზაზანოვა აწერია და შეგიძლიათ მივძანდეთ და მოისმინოთ ძალიან საინტერესო მუსიკა და ძალიან კარგი სამზარეულო, როგორც ზაზა ამბობს. ხო ზაზა ამბობენ, რომ თავად ახარ არაჩვეულებრივი მზარეული. ამბობენ. ამბობენ. და ეს ქართული სამზარეულო ამერიკაში. ეს ხო ნოსტალგიის გამო მოხდა, გამბავი, იმიტომ რომ ერთ დღესაც გავიღვიძე და მივხვდი, რომ ძალიან მომბეზრ და ჰამბურგერი. და დაურეკე დედას და მასწავლა ყველაფერი რა. გზარია ეს. არა, ეს რეჟისორს უთხარი, იცით, ეს გუგაზის და გვისმენს. კი, სულ ისე შეიძლება. სულ ისმენს. გუგას კითხავთ. ბატონო, გუგა არის ანამ თქვენ რამეს კითხავთ, მე მინდა პატარა სტატუსი მიიჩნე რა გარდა ისა, რა ჩემი ვაჟი. ასევე არის რა ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე საშიში ფილტრი ჩემი მუსიკისა და პირველი მსმენელი. აკრიტიკებს ხოლმე? რასაც აბსოლუტურად ვენდობი მის შეფასებას. შეფასებას და ძალიან დიდ დიპატები თუ ასმენენ პრომოცებს კონკურსებს. როგორ მოგწეს ჩვენი სტუდია? ძალიან მომწეს. ძალიან მომწეს. ზაზას მუსიკა? ზაზას მუსიკას ბავშვობიდან მოსმენდა. ზეპირად იცი. ზეპირად. ზაზას ფათიშორის როიალი, რომელიც ჩვენთან დგას სტუდიაში, გეცნო. კი, კი, მეცნოს როიალი, მე მახსოვს. სამი კომპოზიცია შევასრულეთ 1991 წელს თუ არ ვცდები, მეორე არხზე. მაშინ იყო ეს გადაცემა შოუბის დაიჯესტი, ცოცხალი ერქვა რუბრიკას და იქ შესრულდა ჩვენი კვარტეტის სამი კომპოზიცია. ხო, მაგრამ გაქვს სურვილი ცოცხალ შევასრულოთ თუ გადავდოთ? ეს არის 2006 წლის ალბომი, რომელსაც ჰქვია ერთი წყნარი ალბომი და კომპოზიციას ჰქვია რიო. ერთი შეკითხვა მაქვს, როგორც მუსიკას, მუსიკის მცოდნე პროფესიით გახლავართ და ძალიან შვიდი მუსიკა ამ ბუბუქარ ეპოქაში. შენი მუსიკა როგორ ფიქრობ, შვიდი დასამშვიდებლად არის ჩვენთვის თუ შენ ასე აღიქვავ აი ამ ბუბუქარ? აი მივედით, ეხა მივედით კიდევ ერთ კოლექციაზე, რომელიც გამახსენდა რომ აქვს. მე მაქვს დაახლოებით 900, ეხა გუშინ დავთვალე, გუშინ წინ დავთვალე 933 ფილმი. თანამედროვე თუ? აი ყველანაირი აბსოლუტურად. დაწყებული, ვთქვათ, მაქს გინდერი და დამთავრებული დღევანდელ თანამედროვე ფილმებამდე. და დაუკვირდი ერთ რამეს რა, რომ 90% თუ მეტი არა არის კომედიები რა. და იცით რატო? იმისათვის რომ აი ეს სიმძიმე დღევანდელი ცხოვრებისა დაევიწყდა. ეთქობა, იგივეს ვაკეთებ მუსიკაშიც. აი რა მაგით გამახსენდა. რიო ქვია ამ კომპოზიციას, ფინალი მაინც მოვისმინოთ. Yeah.
რიოს კარნავალს დასწრები ხარ? არა, საერთოდ არ ვარ ნამყოფი რიოში და თქო ამ სიმწარემურ დამაწერინა ეს კომპოზიცია ანუ სულ ბრაზილიელებთან ერთად უკრავდი და რაღაც ისე მოხდა რომ ვერაფერი ვერ ჩავარდი იქ. მაგრამ აქ აწყობთ ფესტივალებს ხო? მამაზე ზანოვაში რაღაც ცდილობთ რომ შეხმიანოთ. ერთი საინტერესო ფესტივალი გაქვთ თქვენ სამშაბათობით დიდ მარხვამდე. ხო, ეს მარდიგრა რომელიც არის ყოველწლიური ფესტივალი წელს იყო მესამე უკვე ჩატარდა და შევეჩვიეთ ნიღბებს და ამ ჩვენ თუ აუ ქართველი უნიღბობაში ეჩვიოს და ნიღბები უნიღბთავარი ეგ არის ნიღბებს შეჩვეულიოთ кайხანე იმღინოზეც გითხარი ზაზა რაღმინოებია ჩამოსმული დაწერია ზაზა ნოვა ხო ჩემი მეგობრის საოცარი მეღვინე პატიოსანი მეღვინის ზაზა კიკაბიძის მარანი აქვს თუ მარანი აქვს თავისი დიდი აქვს და შემიძლია ვიყიდო თუ ეს ახლა ეხა დროები ჩვენ გავწყვიტეთ ეს მაგრამ თავიდან გქონდა ეს ზაზანოვა და ხა ალბათ ჩამოვას ხომ კიდე თავიდან და აი ხლა ერთი სურათია ეკრანზე თუ შეიძლება რომ ნახოთ მსმენელი გვირეკავს მუდი შევიყვანოთ ერთადერთი შევახსენებ რომ მეგობრებო პროგრამა კოლექციას ისმენთ რომელიც უკვე დასასრულს უახლოვდება ჩვენ გისმენთ მსმენელი ანუ გამარჯობა მოგისალმებით ჩვენ ვაინცებ თქვა ჩები აზრი დიახ დიახ მე მუსიკის მოყვარული ვარ ძალიან და ზაზას მუსიკა არის თერაპია. მეbidan გამოდი. ძალიან დიდი მადლობა. არი კეთილშობილი თვითონ. ეს იგრძნობა მის მუსიკაში. უღმესი მადლობა. უღმესი მადლობა, დიდი მადლობა. გისურვებთ სულ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე მიხარია რომ სმენელმა მიიღო შენი მუსიკა და ასეთი მაღალი შეფასება აქვს. ძალიან რთულია რადიო თუ მოისმინო და არ გადართო სხვა არხზე საერთოდ. ამ სურათზე გითხარი. ამ სურათზე ორი პერსონა, ხო? ხო, პრინციპში სამი. სამი. ეხლა გეტყვით, ერთი არის შემსრულებელი ამ ნახატის, რითაც აი ზაზანოვა გამორჩევა სხვა რესტორნებიდან, არის ესეთი მხატვარი კახა ჩხატარაიშვილი, რომელიც ზის ზაზანოვაში ისეთი კარგი თანამშრომელი არის, არაგვიანებს და ყოველ დღეს ის და ხატავს აბსოლუტურად უსასყიდლოდ. ვისაც დაინახავს და ვინც მოეწონება იმას და ეს არის მე და მარი გვნავართ ხო ერთად და შეიძლება გაკეთებული თვითონ ერთი ორი ერთში როგორც არის რა პრინციპი ძალიან მინდა რომ აი ამ სურათზე ვისაუბროთ როდის არის გადაღებული და უთხრათ მათ ვინც ვერ ხედავს ახლა და ვინც არ არის ონლაინში და ეს არის შარშან გადაღებული სურათი აქ არის ბატონი გურამ დოჩანაშვილი დოჩანაშვილი გოგი ოსეფაშვილი მისი ძმა მე და ლაშაონიანი. და ეხლა ვთქვათ იმ დიდ პროექტზე, რომელზეც მუშაობ, ეს არის ოპერა. ეს არის თანამედროვე ოპერა შეიძლება ასე ითქვას. აი ჟანრის სახელიც კი არ ვიცი ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ბევრი რამ იქნება გაერთიანებული ერთმანეთში. და ეს თემა აღებული არის ბატონი გურამის ჩემი საყვარელი წიგნიდან, სამოსელი პირველი, რომელმაც ფაქტიურად გაზარდა თაობები და მე მაგალითად შემცვალა ძალიან კარგისკენ და ისეთი კარგი წერილი ისეთი თამამიც არის ხომ და მეთანხმები ზაზა რომ აი ასეთ ნაწარმოებზე შექმნა მუსიკა და საოპერო ნაწარმოები კი ძალიან დიდი სიტამამია მე და ლაშაანიანი ხშირად ხუმრობთ კოდირებული წინადადება გვაქვს შარში ვართ ზაზა შარში ვართ და ვამბობთ რომ შარში ვართ იმიტომ რომ მართლა ეს ციდია და შევეჭიდეთ რა კრისტალურს არ უგა მოისმინა ფრაგმენტები უკვე კი მოისმინა და ჯერ ვერ ვეკითხები პასუხს იმდენად მეშინია გუგასიც კი გუგა გვიხარი ორი სიტყვით რომ მოისმინე ფრაგმენტები ამ ოპერიდან შენი შეფასება გვაინტერესებს აღფრთოვანებული ვარ შეიძლება ასე ითქვას აჰა კრიტიკულად უნდა შეხედო გუგა ხო იცი როდესაც ასეთი დიდი ნაწარმოებები სულ შავი მასალა არის შავი მასალა არის და მე ძალიან მომწონს ძალიან კარგი ასევე ისე მომწონს რომ რამე ახალია თუ მანქანაში უსმენ ხოლმე ხო? რამე ახალია თუ შეუშვათ სვენელს თუ უნდა რომ გითხრას რამე? დიახ.
არა ვერ ვასწრებთ ოქმის რეჟისორმა მითხრა. ზაზა ჩვენი გადაცემა დასრულდა. დავასრულებთ ვიდეოთი, რომელზეც ორი სიტყვა უნდა გითხრა. ძალიან მოკლედ ვიტყვი, მეგობარი ყავს ეს გენიოსი რა, ანდრო დგებოაძე, რომელიც მღერის უკრა ყველაფერს აკეთებს აბსოლუტურად და დაწერა პროგრამა iPhone-ისთვის სპეციალურად და ჩამოკრა iPhone-ს მისი მუსიკა. არა, ხმას გაიგებ და მითხრა რომ ისეთი კომპოზიცია დამწერო, რომ ასე ხელი ჩამოვაქნიო iPhone-ით და რომ დაიკრასო რა და დავწერე ესა და მე მომეწონა და განვავრცე და გამოვიდა iPhone-ი უნდა შე დავარქვი აი ზაზა. აი ზაზა დავარქვით. აი ზაზა დასრულდა ჩვენი გადაცემა. მუსიკოსი, კომპოზიტორი, პიანისტი. კიდე რა რომელ საკრავს არ ვამბობ რომ ჩამოვთვალო. დასაჭიროა. არ არის ხო საჭირო. ზაზა მარჯანიშვილი დღეს ჩვენთან სტუმრად იყო თავის ვაჟთან ერთად. ბატონ გუგასთან მე მადლობა მინდა უთხრა მას მობძანებისთვის. მადლობა მინდა გითხრათ ყველას, ვინც შეგვეხმიანთ, ვინც გვისმენთ და ვინც დღეს მუშაობთ პროგრამაზე. ჩამოვთვლი თინა ასამბაძე, დათო კიკნაძე, მე კი მაღლაფერიძე. მე ვიდეოს გიტოვებთ. ლალი გახლავართი ნაიშვილი, შემდეგ კიდეს ჩვენ კლავ შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ახონდის დიდი მადლობა. ლალი იმნაიშვილის საავტორო გადაცემა.